საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ტელეკომპანია მეცხრე არხის გენერალური დირექტორის რახა ბექაურის განცხადებას პასუხობს, რომლითაც წინა საარჩევნო პერიოდში კანონით დაჭისრებულ ვალდებულებებს ეხება. რახა ბექაურის განცხადებით კომისიის გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ტელეკომპანიებმა თავად უნდა მიმართონ საკაბელო ტრანზიტორებს და მხოლოდ ამის შემდეგ ერთმანეთ არხის პაკეტში ჩასმის ვალდებულება არასწორია. მისივე თქმით, ტელეკომპანიებისთვის ხელმისაწვდომი არ არის საკაბელო მაუწყებლობის სია, რაც დააჭიანურებს სავალდებულო არხების ჩართვის პროცესს, რაც სიმართლეს არ შეესაბამება ნათქვამია ეროვნული კომისიის განცხადებაში.